Ramkna ragavaketo, ratso ragavaketo, randomi vali makra. Daulev dges da davevichqeb qualapers magis detatsvadirela. Ise ras dalevt? Araqi. Anu litinitera aguri, aguri chavitqa, pamshda ikneb davisvan vertqela samudamot ra. Sheneda raganerviules megobaro. Es asqia ramanerviules katso. Valebi maqs, valebi. Mois egatso is Bill Gates-is vali mkoda 2 tsili da egar minerviulia da she rakchi shegats. Uitse, uitse, uitse. Ara martla itsoba. Visu ki ara bichu chventan mushavda karkhanashi. Irti tsvinteliani tipi igo is panchures urtkhamts. Mere ragatsa knokebs daachira, ik kheli da miliardeli gakhta tipi. Es ragis es mokhito? Mokhito 30 lari. Ra ambavi, 30 lari, sadmaqs 30 lari katsa. Tankha ar gaqs? ჩვენი ბანკი გთავაზობთ მოჰიდო კრედიტს. არ გიდა, ესე ასე, ასე ვიყავ, შე გამძარ, კაცო. აკეთ. გამძარ, ეკითხა. ხადაშო, საიდან ჩემო ძალიან კარგი პირობები. ნახა, თქვენ კაცო, რა გავაკეთე? თავს მოვიკლავდი, მაგრამ ჩემი ამბავ რო ვიცი, ზევითაც ვიღაცის ვალი მექნება და რა აზრია? დავლეთ. სოდა დალე, ახლა სოდა. ნუ ამორიელე, ნახა შუაღამეს, ამკინვანში. დალე, სოდა. გაცალე, ვაკეთე. გიდა, ვიჩიტა ზენდალი. ათა, ტერიფა. მერე დატოვე ერთხელ და დავლიოთ мама პაპურად ხო შეიძლება კაცო? რა ვქნა რა გავაკეთო არა? თავი დაიზიანე. რაღაცას ჩამოარტყე წვეთს თავი. შეიძლება. ანები რა გას თავი შე? ანები, ანები. ერთი წამი კაცო, მართალი არის ეს, მართალი ხარ. კორპუსის ახურავზე ამალ და იქედაგან მოხტები. ია კაც? ახლა ამას რა დაუფენს მატრასებს ეზოშია და შეიძლება. აი მე რა უყუ ამოვალებს კაცო რა ვქნა არ. აх ბიჭო რა გავაკეთე. მე თქვენ ერთი წუთი ჩემთან რომ მოხვიდეთ რა თუ შეიძლება. მე დიახ თქვენ. გამარჯობა. გამარჯობა. რაღაც აი ძალიან სევდიანი მოწყენილი სახე გაქვთ, იცით? აი რო გიყურებთ, აი ვფიქრობ მიუხედავად იმისა, რომ აბსოლუტურად უპატიოსნესი ქალი ვარ, ამაღამ მთელი ღამე მოგიყვანთით ხასიათზე რაღაც $100. აი საჭიჭკენი ქალე, მიდი მიაწექი. ხო და ისა რა ღირსო თქვენთან გართობა? $100. რა ამბავია, $100, სად მაქვს $100, კაცო? ფული არ გაქვთ ქალისთვის? ჩვენი ბანკი გამოწევს. არ მინდა, კაცო, შესკი, არა, გამზადე, არ მინდა. ეს დადი, დადი. არ მინდა, ეს ვინ არის? აღარ შემოუშვათ, კაცო, ეს კაცი. აღარ შე უკაცრავად ქალბატონო რა. აი ეს მაგი დაიყოს. ხო, ისა, თქვენი სახელი და გვარი? თაკო ბადაგაშვილი. აიო, ბიჭო, რა თქვა მან? აიო, ბიჭო, შალვაეს უცხოა, გოგო ხარალე, შალვაეს. შეხედე, მამამის უკითხო ბლატაოს, უბაში ჩემი გოგო ბანკში მუშაობს და ეგიც მე აღარ წყვარცალობს, კაცებთ, ა? ადრო, კაცო. მეაცეკე, ბიჭო, გოგო, გოი, სკაი საჭიჭკენი ქალია ნახე. მიდი, მიდი. ადამიანი, თემურია, ის დაგუპავს, ბიჭო, ეგ დაგუპა. დაგუპავს, არა, ის კიდე დაგუპული ვარ, მე ისედაც სოდიაკოდი ვარ ვერძი და მართლა ვერძივით მოვიკეცი. სახლი გავყიდე, ბინა გავყიდე. ყველაფერი გავყიდე და ერთი ჩოლის ღარადი დამჩა და მაგასაც გავაკეთეთ. ვერძი კი არა, ვერძია, შენახარ სირი, ვერძია. ასე ერთი ხელის მოსკი თუ გაანიავა, ყველაფერი. ზედა შესაძლოა თუ შეიძლება. ვერძი. ჯერ მომისმენ ერთი წუთი რა. თუ ამთავრებ და ასრულე რა ეს საქმე ვერ გავგი. ანგელოზივით ოჯახი მელოდება და დასანგრევა თაკერდა. ამთავრებ საქმე რა გავხდეს? თუ წამით კაცო, მადროვეთ რა. ხო და ქალბატონო, ესე იგი რა მიაქციო ყურადღება? ის ისეთი ხარ. შენადა. ეს გალი გეჩალიჭება, ხო? ო, რა ვიცი, მე ჩვენ რა ჩუმ ერთი წუთი და ხო შენ. ბიუნს ერონ კერავდა, იცი? ისნო. ისნო. არა, მართლა იცნო. ვიცნობ, კი არა, ბიჭო, კონსერვატორია დავამთავრეთ ერთად. მე ბარმენად რო გავიჩი და დავიკიდე და დავიკიდე რა. საგები. გამათი გამა. არაფერს არ დავამატე, კაცო, თავარია ჩემაცხოვმა არ დამინახა. საქმე ქეთინო კასაძის პირის თავი არ მაქვს. მიხედა შესაძ. მოიცა, კაცო. ქეთინო კასაძე შეიძლება, ბიჭო. ვიცნო? არ მართლა იცნო. ბიჭო, ვიცნობ კი არა, კეთინოს რო ნახავ, ეგრე გადაეცირო. შენ და გიორგა ჩირგაძე რო ლიფტის მატორებს იპარავდით, ეგ აიხსნეთ, ოკეი? გადავწყვეტ. აა, აბა რა სამბობთ, ჩვენ. ეს რაღაცა. მე ვიცი. თემური რა ხდება?
რა ხდება და ის მეზაბაზნები აღარ აკვავს. რამე ზარბაზნები არ აკვავს. ხალატო შეშობელ ძაღლ მიხვდი რაღაცას ახლა. აი მაგ ხალატოს ჯოჯოხეთში მოხვდები. ჯოჯოხეთში არა ის კიდე უფასოდი არ ხალატო. 100 დოლარს ვიცი, აბა? უნდა მუშაკაცი ხარ. 100 დოლარს ვიცი, ჩემთან გეღარატა, რაღაც ხერთან დაეთრე. არა ის სასმელზე ვიღა იფიქროს. არაყი ღვინო, კონიაკი, კონიაკი, არაყი ღვინო, არაყი, არაყი ღვინო, კონიაკი, ერთხელ ოჯახი მაინც ჩააყვეხია ყველაფერში. აი კაცო დამშვიდი შენ. ერთი სიტყვით ჩოკლაკი ხარ რა. რატო ხარო ჩოკლაკი? რამეც ხოლმე. რა? ამის კორა, ხო გითხარი და ჩოკლაკი ხარ. ახლა შენ მიხედე საკვეთად რა. ნიარ, ეს არ მიახცეთ პროპერ. ღმერთო ყველა ჩემიან საშორე ესეთი შტერი ქმარი რა. მიეცე პროპერ ეს ალბათო რა. ვიტა რა ხნა რა გავაკეთო რა. რა გავაკეთო ქმარი მიაღამყავს რა. დავლებ დღეს თელიღაბს. შო, დამისყირა ძგინდა. დაასყირა ძგინდა კაცო. ისა შენ რაგვარი ხარ მეგობარო? რაგვარი ვარ და მესხი. იახ გისმენთ, ბანკი ახსენეთ? მესხი, მესხი, სასწრიდი არა, კაცო, დამარეთ. აა, მესხი. გამომძახ, კაცო, არ მინდა ეს ეს მაოს დაბაბოს ეს. არ მინდა საკმაო, არანაირი. გამომძახ და წამძახ, შეიძლება, კაცო. რატო ასეთ განდი, კაცო, არ მინდა, არა. ვინ არის ეს გამომძახ? არ არც ბანკი მინდა და არც ესხი არ მინდა, კაცო. ვინ არიან ესენი რა? რა გავაკეთო, მარა. ჩოლი უკვე აღარ მყავს, ესე იგი. ხალათშიც არ ჩამეთვლება. კი ბატონო. რაო, რა ღირჩევთან გაგულავებაო? გაგულავება არ ვიცი, მაგრამ საკმაოდ საინტერესო სისხლი შევიძინე. არ მინდა ეს სასკაც გამარება. საკმაოდ. მინდა არ მინდა. არა. როგორ ის საინტერესო. არ მინდა ეს სისხლი. შენ არიცი უბრალოდ.